მოგესალმებით, ვიწყებ ჩვენს გადაცემას კავკასიური პალიტრა. მე ვარ მამუკ გარეშიძე. შეგახსენებთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრებს 37339, 38339. და საუბარი, როგორც ყოველთვის, გვექნება იმ მოვლენების თაობაზე, რაც ჩვენი ქვეყნის, ჩვენი რეგიონის გარშემო ხდება. თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ, თქვენი აზრი გამოთქვათ და შევეცდები თქვენ კითხვებზე პასუხი გავცე. სოციალურს უნდა გითხრათ, რომ ის რომ ესე ისე თქვა, რაც არის ჩვენი გადაცემის ქუჩი, ანუ საქართველოს კავკასიაში და კავკასია მსოფლიოში, ეს უნდა ამ თემაზე მინდა დღეს გესაუბროთ, იმიტომ რომ ის რაც ხდება დღეს ჩვენს გარშემო, ერთგვარი ესეთი ეპიცენტრობის, მოვლენების ეპიცენტრობის განწყობას ბადებს. აი თქვენ თვითონ განსაჯეთ, ესე იგი წინა აზიაში, ანუ ესე ვთქვათ, სიტუაცია ისე არეული, რომ შეიძლება ქართული გამოთქმა ეხმაროს დაღლება დროს ვერცნობს, თუმცა ყველაფერი გვაფიქრებინებს, ყველაფერი გვიბიზგებს იქითკენ, რომ ვიფიქროთ, რომ ეს არის მართული ქაოსი. პრინციპში ასეც არის, ახლა კი არ გვაფიქრებინებს, ნამდვილად ასეა მართული ქაოსი. ამ მართულ ქაოსში ქაოს ყავს თავისი რეჟისორი, თავისი მონაწილეები, თავისი ესე ვთქვათ სუფლიორები და გავრცელების არეალიც. ეს არ არის მხოლოდ წინა აზია, ეს არის რა ვიცი, ესე ვთქვათ, აფრიკის ჩრდილოეთიდან და საუდეთის ნახევარკუნძულიდან, ვიდრე მოსკოვის რუსეთის ჩათვლით. ეს სამხრეთ ჩრდილოეთის ვექტორზე და უფრო დასავლეთით, ესე ეს არის მთელი ევროპა, დასავლეთი სამყარო საერთოდ, აღმოსავლეთი ჩინეთი. ყველა ეს ხალხი ჩართულია, ყველა ეს სახელმწიფოები ჩართულია ამ საქმეში. ჩათვლით, რომ პრაქტიკულად ყველაფერი, ყველანი მონაწილეობენ ამ სიტუაციაში. და აქედან გამომდინარე, შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი რეგიონი, ჩვენი ქვეყანა ძალიან აქტიურად არის ამ საქმეში, ესე ვთქვათ, გეოგრაფიულ, გეოპოლიტიკური თვალსაზრისით. სხვა საკითხია, ჩვენი ხელისუფლების საზოგადოება ამაში ასე ვთქვათ, მაღურებს როლს ასრულებს, თუმცა ჩვენი მოქალაქეების ჩართულობის თაობაზე არაერთხელ ვისაუბრეთ, ახლა თავიდან აღარ გავიმეორებ ამ ამბავს. ერთადერთი რაც შემიძლია დამოიმედებელი გითხრათ, ის რომ ერთი თვეა დაახლოებით, თუ მეტი არა, აღარ ფიქსირდება ადამიანების წასვლა ჩვენი ქვეყნიდან სირიასა და ერაყში. თუმცა გარკვეულწილად დადგინდა დაახლოებით დაღუპულთა რაოდენობა მთლიანად საქართველოს მასშტაბით, როგორც ბანკის ის კვიდრი, ისე აჭარის კვიდრი, კვიდრნი ისე ქვემო ქართლის კვიდრი, ის არის დაახლოებით 20 კაცი. ნუ ესეთი ციფრებია, ესეთი მონაცემებია. ეხლა მინდა გითხრათ, რომ ამ ბოლ დღეებში ესეთი გააქტიურდა უაღრესად თურქეთი. მე უნდა გითხრათ, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ეს არის ფსევდო გააქტიურება, აქტიურობა აქტიურობის გამო. აგერ ნატოს ესეთი წევრ ქვეყანათა ესე ისე ვთქვათ, შეხვედრა მოითხოვა, საგანგებო სტომა მოითხოვა, რომ გაიტანოს ეს საკითხი იუმოს თუ არა ისლამურ ხალიფათთან. ჩათვლით, რომ პრინციპში, ნუ კი, ესეთი იმიტაცია ამ მომისა იქნება, შეიძლება იმიტაცია კი არა, კონკრეტული საბრძოლო ორგანიზება შედგეს, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ თურქეთი განადგურებაზე იქნება ორიენტირებული ამ ისლამური ხალიფატისა. ვიდრე არსებობს ისლამური ხალიფატი, ერთის მხრივ მას ქურთებთან ურთიერთობა უფრო შეუმსუბუქდება, განსაკუთრებით ერაყელ ქურთებს გულისხმობ, მაგრამ მეორეს მხრივ გადაჭარბებაც არ ვარ გამ საქმეში, იმიტომ რომ საკმარისია ქურთები დამარცხდა, როგორ პრობლემა შეიქმნება ხალიფატთან, ან თუ ქურთებმა გაიმარჯვეს, ეს ნიშნავს ერაყის ქურთისტანის უკვე არა ვთქვათ დე ფაქტო სახელმწიფოებრიობას, არამედ უკვე დე იურე სახელმწიფოებას. და ეს არის ყველაზე მძიმე ლახვარი, რომელიც თურქეთ შეიძლება ჩასცეს საერთაშორისო პოლიტიკამ, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ ერაყის ქურთისტანი ხვალ უკვე თურქეთის, ერაყის ქურთისტანის განწყობები ხვალ უკვე თურქეთის ტერიტორიაზე გადმოვა. ამიტომ დღეს ერაყის, დღეს თურქეთის ტერიტორიაზე ტარდება სპეცოპერაციები არამხოლოდ ისლამური ხალიფატის სავარაუდო წერტა წინააღმდეგ, არამედ ქურთული სხვადასხვა პოლიტიკური თუ საზოგადოებრივი ორგანიზაციების წარმომადგენელთა წინააღმდეგ. როგორ შეერაღებული ფრთის, თქვათ, ქურთული მუშათა პარტიის შეერაღებული ფრთის წინააღმდეგ, ისე თქვათ, ქურთული კომპარტიისა და ზოგიერთი სხვა ორგანიზაციის წინააღმდეგ. მოკლედ, დიდი ამბებია.
თურქეთი ამას იქ ასე იგი ამ საქმეების დალაგებას ცდილობს და ცდილობს ნატო დაიყენოს გვერდში მაქსიმალურად. მეორე მხრივ ირანი ცდილობს რომ თავისი შიიტური რეზერვების კონსოლიდაცია მოახდინოს იემენიდან დაწყებული ლიბანი დამთავრებული და მისი კონტინგენტი უკვე ღია თიბრძვის სირიის ტერიტორიაზე სირიის გენერალური რეჟიმის მხარეს. ეს არის ისლამური რევოლუციის მეგუშაკთა კორპუსი დაახლოებით 10000 კაცი პლუს ლიბანური ჰეზბოლას შიიტური ორგანიზაციის წევრები, რომლის ორგანიზება გადაყვანა გადასროლა სირიაში მოახდინა ზუსტად ირანმა. ესეთი ვითარება ამასობაში ირანის სანქციების მოხსნის გამო გაბრაზებული საუდის არაბეთი, რომელიც აქამდე ამ სანქციების ხარჯზე იყო დომინანტი მენავთობე ქვეყანა რეგიონში, ახლა რაღაცნაირ კავშირებს ეძებს მოსკოვთან. ამ კავშირების დამყარების პრეროგატივა თავის თავზე აიყო რამზან კადიროვმა, რომელიც ჩაკანდა, შეიძლება ის იყო პირდაპირ ასე იხმარო, ჩაკანდა ელრიაჩი, შეხვდა იქ ყველას, ვინც საჭირო იყო და საქმე იქამდე მიიყვანა, რომ მექაში კააბას ცნობილი კარი გააღებინა, რასაც წელიწადში ორჯერ ხდება და ეს რიტუალი სერიოზული და ეს არ ხდება ვიღაცების ჩასვლის გამო. აი დაერქვა ღონისძიებას, რომ რამზან კადიროვის დედის ხათრით მოხდა ამ კააბას კარების გაღება და მოკლედ ეს მისი ჩასვლა იქ საკმაოდ მაღალ დონეზე იყო ორგანიზებული. ხო და მოკლედ ითვლება, რომ რამზან კადიროვის ვიზიტის ძირითადი ამოცანაა საუდის არაბეთის მეფისა და პუტინის შეხვედრის ორგანიზება. ასე რომ ერთი შეხედვით თითქოს საუდის არაბეთი რუსეთთან გაბრაზებული საუდის ხელმძღვანელობა, საუდის ხელმძღვანელობა ცდილობს მოსკოვთან დაამყაროს ურთიერთობები სამხედრო სფეროში თანამშრომლობა, რადგან ამერიკის შეერთებულ შტატებზე ნაწყენი ირანისთვის სანქციების შემსუბუქების გამო. ეს ჩათვალოთ, რომ ესეც ეგვარი დემონსტრირება, ერთ ეს ეგვარი სპექტაკლია, იმიტომ რომ საუდის არაბეთი არ არის ტიპის ქვეყანა იმ ასე ვთქვათ სამხედრო ტექნიკური თვალსაზრისით, რომელსაც შეუძლია ამერიკის შეერთებული შტატების გარეშე რაღაც ისეთი სერიოზული გეოპოლიტიკური თამაშები წარმოიწყოს. ასე რომ მთლიანად ის რაც ხდება წინა აზიაში, ნაწილობრივ ეს არის რამოდენიმე ფრონტზე ერთდროულად ომი, ბრძოლა, პოლიტიკური, სამხედრო და სხვადასხვა. მეორე მხრივ ეს არის მსხვილი მოთამაშეების მიერ იმიტაცია იმისა, რომ ისინი ებრძვიან ისლამურ ხალიფატს, ნამდვილად ისლამურ ხალიფატთან ბრძოლა არის ეს დეკორაცია, ერთგვარი კი ებრძვიან, მაგრამ ძანის კვირაობით, შაბათ კვირას. და მეორე მხრივ ეს არის სურვილი იმისა, რომ მაქსიმალურად მეტი მოიგონ აი ამ მართული ქაოსის პირობებში. ამ შემთხვევაში რიმილი გიჩნდება ხოლმე ადამიანს, როცა კარგად ჩაიხედავ სიტუაციაში და ხედავ, რომ ყველა ცდილობს სარგებელი ნახოს, არავის არ აღელვებს იქ მცხოვრებელი ადამიანების ბედი და როგორც ჩანს, მართული ქაოსის პოლიტიკა ახალ სტადიაში გადადის და ამ სტადიას, ასე ვთქვათ, ფინალი არ უჩანს. დათხნის წინ, დაახლოებით ერთი კვირის წინ, მეორე ისლამისტურმა ორგანიზაციამ, რომელიც ალ-ქაიდას სახელით არის ცნობილი, შედევა წარმოიწყო თურქმენეთის მიმართულებით. ეს ხდება ისაც ვარაუდობდით, რომ პირველი დარტყმის ობიექტი პოსაბჭოთა სივრცეზე გახდებოდა თურქმენეთი. დღეს მიმდინარეობს თურქმენეთის საზღვარზე გააფთრებული ბრძოლები. თურქმენეთის მიმდებარე სამ პროვინციაში დაახლოებით 6000-მდე მებრძოლია თავმოყრილი ალ-ქაიდასი და იქ უკვე აღარ აიგებ ალ-ქაიდა იბრძვის, ისლამური ხალიფატი იბრძვის თუ ვინ იბრძვის. მოკლედ ასეათ ისეა თურქმენეთის სერიოზული შედევა მიმდინარეობს. თურქმენეთის ხელისუფლება ყველანაირად ფარავს ამ ამბავს, მაგრამ ნუ შედევა არის და უნდა ითქვას, რომ როგორც ჩანს, ვიღაცა ძალიან გაღიზიანდა თურქმენეთის ხელმძღვანელობის აქტიურობით, იმისი სურვილით, რომ ევროპისაკენ თავისი ენერგომატარებლების ახალი კორიდორი შექმნას აზერბაიჯანის და საქართველოს გავლით. აქედან გამომდინარე საჭიროა თურქმენეთის ხელმძღვანელობის გაჩერება და ამისთვის გამოიყენება ერთ-ერთი ისლამისტური დაჯგუფება. ნუ ღიად ეს არის ალ-კაიდა, მაგრამ არ არის გამორიცხული, რომ ხალიფატის მებრძოლებიც იყვნენ ჩართული. ვინ იყენებს ამ მებრძოლებს, ამ ორგანიზაციას, რისთვის იყენებს, ეს არის იმდენად
ასე ვთქვათ, ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ ვერსიების დონეზე ვიბრჯელოთ და ჩვენი ასე ვთქვათ, ვერსიული ნაზრევი შევთავაზოთ საზოგადოებას. ახლა რა შეიძლება? სმენელი ხომ არ არის? გისმენთ? ალო. ალო. მოგესალმებით. გამარჯობათ. მე მინდა გითხოთ ორი შეკითხვა მაქვს. აბა. ერთი რომ ესე იგი მერკელი ჩამოვარდა სკამიდანო და ეხლა რუსეთი იწყებს ასე ვთქვა დიდ მზატებას, აპირებს ომობანის წამოწყებას და ჩვენი ტერიტორიის და მარიუპოლზე შეტევას. და მეორე შეკითხვა მაქვს, რომ სომხეთიდან შემოფრინდა სამი ფრინავი თეფში, აქედან ერთ-ერთი პირდაპირ მედამაშთა თავზე და წნევა ამიწია, ეს იცის პატრულმა და წნევის ცენტრმა. აქედან ორი გაუნადგურებია აზერბაიჯანს. და რა მისია ჰქონდათ საერთოდ? ის ერთი სადგაქრა, მედამბეებს. ხო, კარგი, და პირველი კითხვა რა იყო, რაო? პირველი კითხვა მერკელი რო ჩამოვარდა სკამიდან, ხო არ გაიგო რომ ეს პუტინი ემზადება უკვე სერიოზულად ომისთვის? ძალიან ცრთული შეკითხვებია ორივე. მერკელის კამინდა ჩამოვარდ, კარგი გასაგებია კითხვა. მერკელის კამინდა ჩამოვარდ, ამბავი. რა გითხრათ? ვარდება ხოლმე საერთოდ ეგ და ვერ გეტყვი. შეიძლება, შეიძლება, არ გამომივიცხო. რაც შეეხება თეფშებს, ეს კიდევ უფრო რთული შეკითხვა. აი ეს ამბავი, არ ვიცი, უნდა გავარკვიო და მომავალო შაბათს გამიგეკეთ. ა? ესე ჯობია, თორე ახლა არაკომპეტენტური პასუხი რა გაქვს, თუ ხერ ხოლია. კარგი. რა შეეხება? ხო, აი ხედავთ როგორ არის საქმეები. ხო. ხო, და მოკლედ, ესე იგი, ამ ფრინავითებშების ამბავმა კალაპოტიდან ამომაგდა და მართალი გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული ამბავი მომხდარა და რა შეეხება ახლა კავკასს? გისმენთ? ალო. დიახ. გამარჯობათ ბატონ მამკა. ბატონ მამკა, მე რა მაინტერესებს? აი ახლა ხდება ერთი ამბავი ატეხილი საქართველოს ისე. საქართველოს რაო? ვერ გავიგე, მეორე სა. ალო. ალო. ხო, ხო, გის. ხო, საქართველოსთვის მაპის მინიჭებასთან დაკავშირებით. და მე რა მაინტერესებს? აი დღევანდელი ხელისუფლება გინდა, რომელიც იყო წასული კუსუფაშვილის სახით, მაპის მინიჭებასთან დაკავშირებით და ნატოში შეცვლა დაკავშირებით, რა პოზიცია აქვს? ოღონდ რაღაცით მაინც შეუძრეთ, რომ ისა ნატოში რაღაცა ტერიტორიით მაინც, იმიტომ რომ ისაც იმას რასაც აკეთებენ ჩვენი ბიზნესმენები, რომლებიც პრაქტიკულად ეწევიან სტაბილიზაციას რუსეთში, საქართველოს წასული მოსახლეობის ემიგრაციისა, რომლის მეშვეობით საკმაოდ კარგად იკვებებიან და ისუქებენ ჯიბებს, ნუ თუ ეს მაპს არ აინტერესებს ნატოს ქვეყნებს, იქიდან გამოდიან რომ ჯიბებს რაშებიან, ეს მაინტერესებს ჯიბებს რაშებიანო? ჯიბებს რო ისქელებენ და ისწროწავენ მოსახლეობას და ის ემიგრაციის ნაწილი არ ჩამოდის, ვერ ჩამოდის საქართველოში, იმიტომ რომ ესენი მარტო ფულის კეთებაზე არიან გადასულები და არიან მოღალატე მილიონერების რანგში და არ ქმნიან დამატებით სამუშაო სამსახურებს და მხოლოდ სადოვენ ექსპორტით, როგორც იძახიან იმპორტით უпростоვეთ და რა ქვია, მოსახლეობას სულს ხდიან გინდათ ფარმაცევტიაში, გინდათ ბენზინში და გინდათ საშემდეგ. თვითონ უსუპაშვილი, რომელიც იქ მიდის ევროპაში, ხო ერთ ამბავში იყო რომ მე მინდა იურისტები რომ სა დემოკრატიულად დემოკრატები მივიღო რომ სახელმწიფოში სიტუაცია გამოსწორდეს. ამ დროს ივანიშვილიც გამოდის და იძახის რომ პრაქტიკულად მე არაკოლექტიულ დაპირებებისთვის ბოდიშ ვიხდი და წუხვარ და ასე შემდეგ. რა ხდება მაფში, ნატოში როგორ შედივათ რაღაცა ნაწილით? რა აბსურდია, რა თან გავს საქმე? გასაგებია, გავიგე, გავიგე შეკითხვა, კარგი. კიდევ არის შეკითხვა? აბა გისმენთ? ალო. ალო. დიახ. გისმენთ? გისმენთ? ალო, მისმენთ? დიახ, გისმენთ, გისმენთ. ბატონ მამუკასთან მაქვს შეკითხვა. მე ვარ, მე ვარ. ბატონო მამუკა, თქვენ როგორ ფიქრობთ? საქართველო? საქართველო რა? მე ვარ.
არის მის გვინიხმა. საერთო სახალხო რეფერენდუმის საფუძველზე უნდა დადოს თუ არა რუსეთთან იმის ანალოგიური ჩარჩო ხელშეკრულება, რა ხელშეკრულებას ჩვენ დავდეთ ევროპიან იუნიონთან. და მეორე, რაც მეტყოდით ბურჯანაძის ვიზიტის შესახებ რუსეთში, ორიოდე სიტყვით, და იქნებ მითხრათ კიდევაც, რა პერსპექტივებს ხედავს თქვენ რუსეთთან სავიზო რეჟიმის მოხსნის თაობაზე. მადლობთ. ხო, ესე იგი დავიწყოთ მაპიდან. თინეხი და შელი რამდენად ჩემთვის არის ცნობილი, გამოვიდა და თქვა, რომ თუ მაპი არ მოგვეცა, ეს იქნება ტრაგედია საქართველოსთვის, ხო? მე ესე მახსოვს თქვა. რა შეეხება იმას, რომ საქართველო ნაწილი კი რაღაც ნაწილი უნდა შევიდესო მაშინ რა ქვია ნატოში, და ეს ნიშნავს, რომ დანარჩენზე ვარ სვამბობ თუ არა, ასე იკითხა მაყურებელმა. არ არსებობს საქართველოში, ხუმრობის გარეშე ვამბობ ამას, არ არსებობს საქართველოში პოლიტიკური ძალა, რომელიც ამას გააკეთებს, ვერავინ ვერ გააკეთებს ამას, და ეს ყველა ძალიან კარგად იცი და მას შეიძლება სად იმ ადამიანებაც, ვინც ამ ტიპის შეკითხვას სვამენ. არ გამოუვათ ეს ამბავი, იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობა სხვანაირად ფიქრობს. მე შორსავარ იმაზრისაგან, რომ თქვა, რომ საქართველოს მოსახლეობას არ უნდა ნატოში შესვლა, ან ნატოში შესვლა უნდა, ამაზე არ ამაგამ ძუჩილებარაკი, მე ვლაპარაკობ, რომ ვერცეთ ორგანიზაციაში საქართველო ვერ შევა მხოლოდ ნაწილი. ხო, აი ესეთი განწყობაა ქვეყანაში. არა, საგულე ესეთი განწყობაც არის, რომ ბევრს უკვე ეკლესია გამოსული საერთოდ ყველაფერი, მაგრამ მე ვლაპარაკობ, ესე თქო, რეფერენდუმის შემთხვევაში. მოკლედ საქართველოს დაშლა და ნაწილობრივ შეყვანა სადმე არავის არ გამოუვა და ამაზე ლაპარაკი არ შეიძლება იყოს. ხო, ახლა რა შეეხება მეორე მსვენელი შეკითხვას ჩარჩო ხელშეკრულებასთან დაკავშირებით. ჩარჩო ხელშეკრულებაზე რუსეთმა ერთხელ უარი გითხრა, თუ გასოთ, ეს 1994 წელს, როცა ელცინმა და შევარნაძემ მოაწერეს ხელშეკრულებას ორ ქვეყანას შორის ხელი, და შემდეგ ეს ჩარჩო ხელშეკრულება შეიქმნა, ეს დოკუმენტი, და მოაწერა ორმა პრეზიდენტმა ხელი. შემდეგ საქართველოს პარლამენტმა მოახდინა რატიფიცირება, რუსეთის პარლამენტმა არ მოახდინა რატიფიცირება. დღევანდელი რუსეთი არის ელცინის რუსეთის სამართალ მემკვიდრე. იქ ჩვენ ეს ჩარჩო ხელშეკრულება უკვე გვიდევს, რომელსაც შევარნაძის მხრიდან ხელი აქვს მოწერილი და რატიფიცირებული, ასე რომ ეს ჩარჩო ხელშეკრულება არსებობს, რუსეთს რომ დომოდა თავის დროზე მოაწერდა ამას, მოწერდა კიდევ უფრო რატიფიცირებას მოახდენდა ამ ხელშეკრულების, არ იყო პოლიტიკური ნება და არ გააკეთა ეს რუსეთის მაშინდელმა ხელისუფლებამ. დღესაც იგივე სიტუაციაა, ჩარჩო ხელშეკრულება რომ მოაწერო ხელი რუსეთს გულისმობ. ამ შემთხვევაში ალბათ ზოგიერთი პოლიტიკური საკითხი უნდა მოგვარებული იყოს. ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი მაინც უნდა იყოს მოგვარებული, როგორც არის საზღვრის საკითხი. რუსეთს არ უნდა საქართველოსა და რუსეთს შორის საზღვრის დემარკირებაზე ლაპარაკი. არამხოლოდ იმ მონაკვეთებზე, რომელიც აფხაზეთსა და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთს ეხება, არამედ იმაზეც, რომელიც თქვათ გადის კავკასიონის ქედის სხვა ადგილებში, მაგალითად ფშავ-ხევსურეთში, თუშეთში, ჩემბატონო, რაჭასთან და ასე შემდეგ. აი მაგალითად მამისონის უღელტეხილის მიმდებარე ტერიტორიაზე. არერთ შეთავაზება იყო საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს მხრიდან შევარნაძის დროსაც, სააკაშვილის დროსაც და დღესაც, მაგრამ ამ თემას დღეს არ ყოფილა უკაცრავად. მაგრამ ამ თემაზე ეს რა ქვია, ლაპარაკი დღეს არ ყოფილა, იმიტომ რომ დიპლომატიური ურთიერთობა არ აქვს. ხო, როცა ქონდა, მაშინ იყო ეს შეთავაზება, მაგრამ ყოველთვის ვარ სვირებდით. საქართველოს უარით უნდა თქვას თავის ზოგიერთ პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე იმისათვის, რომ ამ თემაზე თავიდან დაიწყოს ლაპარაკი. ერთი ესე დემარკირებაზე საზღვრის და მეორე უკვე თვითონ ჩარჩო ხელშეკრულების სხვა ძირითად პოლიტიკურ პრინციპებზე. ხო, რაც შეეხება ნინო ბურჯანაძის ვიზიტს, ნინო ბურჯანაძის ვიზიტთან დაკავშირებით, რა უნდა ითქვას, ნინო ბურჯანაძეს აქვს უფლება, უნდა ჩავა, უნდა არ ჩავა, როგორც ნებისმიერ პოლიტიკოსს. ეს მისი არჩევანია და მისი გადაწყვეტილებაა. მე უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ ის რა ჩამოიტანა ნინო ბურჯანაძე მიქიდან ამბავი, ასე ვთქვათ, ახალი ბევრი რამ არ ყოფილა, იმიტომ რომ სხვადასხვა ხერხებით მოსკოვი ყოველთვის ახერხებს ხოლმე ქართული ხელისუფლების და საზოგადოების ინფორმირებას იმ მიდგომების თაობაზე, რომელიც მას აქვს.
და ყოველთვის მომხრე ვიყავი, რომ დიალოგის რეჟიმი ყოფილიყო ორივე მხრიდან და მე მეცაც გეტყვით, რომ ამ დიალოგის რეჟიმში ყოფილიყო კომპრომისის ელემენტები. ყოველთვის ამბობდი ამას. ორივე მხრიდან ყოფილიყო ოღონდ. კომპრომისი არ ნიშნავს იმას, ვილაპარაკოთ ყველაფერზე სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის გარდა. ჩემთვის ეს არ ნიშნავს და მე ჩემი რუსი კოლეგებისთვის არაერთხელ მითქვამს. მე ვთვლი, რომ რუსეთთან ურთიერთობა სხვანაირად უნდა ჩამოყალიბდეს, მაგრამ არა საქართველოს ხარჯზე. მე დარწმუნებული ნინო ბურჯანაძეს ასე თვლის, ოღონდ ნინო ბურჯანაძე არის გარკვეულწილად თავისი მიერ არჩეული პოლიტიკური მიდგომების ასე ვთქვათ მიდგომებს პარად გასამ თავის მიდგომებს. შედეგი ამ ვიზიტს ჯერჯერობით ჩანს რომ მხოლოდ ნინო ბურჯანაძისთვის ჰქონდა, იმიტომ რომ ქვეყანასთვის ბევრი არ შეცვლილა არაფერი. რასაც უნდა ნინო ბურჯანაძეს შეუძლია თქვას, რომ მე ამბავი ჩამოვიტანე, მე ოპოზიციის წარმომადგენელი ვარ, მე არ შემიძლია გადაწყვეტილებების მიღება დანარჩენ საქართველოს ხელისუფლებაზეა. მაგრამ მე ვიცი რომ საქართველოს ხელისუფლება ცდილობდა რაღაცნაირად ეს მდგომარეობა ცდილობს ეს მდგომარეობა შეცვალოს. მაგრამ ეკონომიკური გარკვეული წინსვლის გარდა სხვა ისეთი არაფერი განსაკუთრებული ვერ მოხდა. ну, так вот, агрессиის ხარისხი შემცირდა. ესეთი ტანკებით აღარ არის და არის ისეთი რა, აი ესეთი პირობითი საზღვრსაკეთი კითხება. რა შეეხება, так вот, იგივე ეკონომიკურ ფაქტორზე მინდა გითხრათ, საინტერესო რომ მაგალითად დღეს რუსეთში აფხაზური ღვინო უფრო მეტი რაოდენობით შედის ვიდრე ქართული ღვინო. სასაცილოა, მაგრამ ესეა. და უნდა გითხრათ, რომ აფხაზური ღვინოს დიდი ნაწილი დაწურულია ქართული ყურძნისაგან, რომელიც მანქანებით შეაქვთ საქართველოს ზოგიერთ რეგიონიდან. ხო და მაგრამ რაოდენობრივად 5.1 მილიონია ქართული ღვინო, მილიონ ლიტრებში და ბოთლებში, აი მას უბრალოდ ვერ გეტყვი და 7 მილიონია იგივე განზომილებაში აფხაზური ღვინო და სხვა შორის 5-ეულში შევიდა აფხაზური ღვინო დღეს იმაში რა ქვია, რუსეთში ექსპორტირებული ძალიან მაინტერესებს. მიუხედავად იმისა, რომ ეს ყურძენი საქართველოსთან დანაცვლი ტერიტორიიდან შეაქვთ, მაინც რას აკეთებენ ამისთანაც, რომ ამდენი ღვინო დაამზადდეს. და როგორ სადამზადებენ, ისიც მინდა ვნახოთ ჩემი თვალით, იმიტომ რომ 2001 წელს, როდესაც მე ვიყავი, მომიწია ყოფნა აფხაზეთში და ვნახე ეს წარმოება, ლევან არზინბას ეკუთვნოდა მაშინ ეს წარმოება, ფაქტიკულად საღებავით მზადდებოდა ეს ღვინო. რა ვიცი, ნახოთ, ეგ შეცვალეს ტექნოლოგია და გამოაკეთეს რაღაც, მაგრამ ეჭვმებარება. თორე შეიძლება სავიზო რეჟიმის თემას. სავიზო რეჟიმი თუ შეიცვლება, ну, რა ვიცი, რა გითხრათ, ხო, სავიზო რეჟიმის ცვლილება რამოდენიმე წელს სადეს სათავისოთ რუსულმა მხარემ თუ გასოთ 2003 წელს მათ განსაკუთრებული რეჟიმი შეუქმნეს აჭარის მაცხოვრებლებს, იყო მომენტი, როცა ყაზბეგის რაიონის მაცხოვრებლებს ჰქონდა ასეთი რეჟიმი შექმნილი. ბევრი ადამიანი წავიდა მაშინ, მაგრამ მიწასრულელი იყო, მე ესე მგონია წასულელი იყო სამუშაოს გულისხმობ. იქაც არ არის დღეს ეს ეკონომიკური მდგომარეობა, რაც სახარბიელოს და მიმზიდველს გახდიდა რუსეთს. ამიტომაც არის რომ გადარიცხვების რაოდენობა ძალიან შემცირდა საქართველოში გადმორიცხული თანხების, ისევე როგორც უკრაინიდან, ისევე როგორც საბერძნეთიდან, ყველა იმ ქვეყნებიდან, სადაც ეკონომიკური კრიზისია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ახლა მე ყველა კითხვაზე შევეცადე პასუხი გამეცა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რუსეთთან ურთიერთობების სხვა ტიპის მყარი და ძლიერი ფორმატია საჭირო, მაგრამ არა საქართველოს ინტერესების ხარჯზე. და თუ საქართველოს ინტერესების ხარჯზე მიდგება საქმე, მაშინ რუსეთის ინტერესების ხარჯზეც უნდა მოხდეს. ანუ ამას გულისხმობ კომპრომისული მოლაპარაკება. აი ეს არის რაც, ესე იგი, მინდოდა მეთქვა ამასთან დაკავშირებით. ძალიან აბა, კიდევ ზარი ყოფილა გისმენთ. ალო? დიახ. საღამოში. მოგა, თქვენ აღნიშნეთ, რომ აი თურქმენეთის ევროპაში გადასროლა გაზის, ნუ საქართველოს ნაკარო, ეს მაგალითად ერთ-ერთი ქვეყანას, რომელიც აღნიშნეთ, ნუ რუსეთი იყურის ვეზას. მაგრამ ეს კიდე მეორე ეს ქვეყანა ბიზნესი, იმასაც არ ასხობ სხვათა შორის ეს. რომელი? ქვეყანა ბიზნესი, მე ამერიკა მაქვს რა. აა, ხო, რასაკვირველია. იმიტომ რომ ამერიკა არის ქვეყანა და ეგ არის ბიზნესი რა. საერთოდ მე მგონია რომ მაგალითებიც ამაქ, ნუ არ ვიზე ხა, მაგალითად აფხაზეთის ომი გავ და როგორ დაიწყო და არ მიდამაშავა.
საერთოდ ეჭვიანობა მაგალითად ეჭვიანობა კი არა დარწმუნებული ვარ რუსეთი და ამერიკა მოქმედებენ ყოველთვის ერთად დანდებში ეს პლუს მინუს რო თამაშობენ დაატესებენ თავის საქმეს ზამიანუ შეხედეთ თუ ამას ანალიზი არ უნდა რა ამას დიდი ცოდნა და პოლიტიკოსობა ყველაფერი დენ ზედაპირზე რა ვიცი მე კიდე ჩვენ კიდე როგორც რუსები იყო ლაპუხების რომში გამოდივართ რა მარტო ჩვენ კი არა ძალიან ბევრი ქვეყანა კარგად განგებული მართალია ეს კაცი რა საერთში ლაპოხი როგორ არის ქართულად ბრიყვი? დაახლოებით ეგრე იქნება. ხო, ნუ მოკლედ ეს ამ ტენდენცია არის ამისკენ რაღაც დაგემოვნოთ და არა მარტო ჩვენ, არამედ ბევრი სხვა ქვეყანაც ამ სიტუაციას ისე სერიოზულად უყურებს და ზოგ შემთხვევაში მართლა კომიკურ ვითარება იქნება, არა მხოლოდ რუსეთი და ამერიკის შეერთებული შტატები, არამედ ვიმეორებ ძლიერი ქვეყნები. დიდი ქვეყნები, რომელიც მსოფლიო პოლიტიკას ქმნიან, ყოველთვის მანიპულირებენ საზოგადოებრივი აზრით საკუთარ ტერიტორიაზე და რასაკვირველია ნაკლებ ანგარიშს უწევენ პატარა ქვეყნებს, მათ საზოგადოებებს და ცდილობენ თავისი გააკეთონ. ეს რო იყოს აწყობილი მექანიზმი და ყველაფერი ისე იყოს, რომ ესე თქვა, არ დააზარალოს ხვები, ისეები და კინჭრულ ტეხიათ არ ნაკამია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დიდი ქვეყნების მიერ შექმნილი ეს სქემა, რომელსაც ქვია მართული ქაოსი, ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატები ამის დიდი შტატი, თუმცა არც რუსეთს გამორჩენია ასეთი რამ, თუ საჭირო იყო და მაგალითად სამხრეთ კავკასიაში მიმდინარე მართული ქაოსი, რაც ხდებოდა 90-იან წლებში, ეს იყო თლიანად ჩვენი ჩრდილოელი ძმის დამსახურება. ეს გისმენთ? ალო. დიახ. გამარჯობა. გაუმარჯოს. მე მაინტერესებს ზოგადად აი ალო. ხო, გისმენთ, გისმენთ. ანუ მე მაინტერესებს რა ადრეს ხართ ამ ნაციონალურ მოძრაობა, რომელიც საქართველოს ცენტრის ატარებს რუსეთის ინტერესებს. ეს არის ნუ ნაციონალური საქართველოს ინტერესებული პროდასალური ეს რა რაღაცა ფარქვის ამო ფარებული ანუ რეგიონში დანიშნეს გუბერნატორად და ანუ ეს ხაც ცენტრება და ის არ არის მოვლენილი ეგ ადამიანი იმისთვის რომ შეიძლება დაამყაროს და ნუ ცენტრის არის უფრო სიტუაცია ასე ეს კიდევ რომ მაგალითად გალფი რომელიც არის კეზერაშვილის და ის როგორც არის შექმნილი ეს ორგანიზაცია ანუ მე ჩემს როგორც დახალ ცნობილი როსნეფს მიყიდეს 10 წილი ხო, გასაგებია. სხვადასხვაგვარად უნდა გითხრათ, რომ ეს, როდესაც საქართველოს პოლიტიკის სამზარეულოში ხედები, პოლიტეკონომიის ასე ვთქვათ, ეს შეიძლება მართლა რჩება, რომ ეს ნაციონალური მოძრაობა არის რუსეთის ინტერესებს ემსახურება. მე უნდა გითხრათ, რომ მე უფრო უარეს გეტყვით. არ ემსახურება, ესე შეიძლება ემსახურება, მაგრამ ესე დავალებას კი არ ასრულებს. ასრულებდა ხშირ შემთხვევაში ამბობენ რომ ენერგო მთელი ენერგო სისტემა 72% გადასცა რუსებს. ეს ფრაზა შეფუთული რომ შესაძლებელი იქნება რომ გადასცა, იმიტომ რომ პოლიტიკური დაკვეთა იყო თქვა მოსკოვის მხრიდან ასეთი. მე მგონია რომ უფრო ცუდად არის საქმე. პოლიტიკური დაკვეთაც არ ყოფილა. ეს არის ერთგვარი ასე თქვათ საკუთარი ჯიბეზე ზრუნვა. მე ეს უფრო მგონია. ანუ აქ არც პრორუსულობაზე ლაპარაკი და არც პროამერიკულობაზე, უბრალოდ ლაპარაკი იმაზე, ვინც გადაიხადა და იმას მისცეს. დასაწყისად ქვეყანას ანგარიში არ გაუძლეს. ეგ არავინ არ აძალებდა, მაგრამ მაინც გააკეთეს. ეს უფრო უარესია. მე ასე მგონია. აი მაგალითად დღევანდელი სიტუაცია რო ავიღოთ. ხო, აქ რასაკვირველია, იქიდან გამომდინარე, რაც გააკეთეს თავის ჯიბის ეს შესაძლებლად საბოლოო ჯამში ეს გამოვიდა რუსეთის ტისკლზე და ასხეს წყალი, კი ბატონო, ეს თუ გინდა ასე იყოს. ბევრი რამ, რაც ნაციონალურ მოძრაობას გაუკეთებია, ანასხამდა ტისკლს დასავლეთის ტისკლს, ანასხამდა წყალს დასავლეთის ტისკლზე, ისე რომ არავინ არ თხოვდა, ანასხამდა რუსეთის ტისკლზე, ისე რომ არავინ არ თხოვდა. ამას აკეთებდნენ ზოგ შემთხვევაში პოლიტიკური ქულების დაგროვების და ზოგ შემთხვევაში ფინანსური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად. აი, არ ვიცი, რა გითხრათ, იმიტომ რომ 2008 წელი მაგალითად პოლიტიკური ქულების დაგროვებისთვის მეჩვენება მე რომ მოხდა, იმიტომ კი არა რომ საქართველოს დაიწყო ომი, როგორც ზოგიერთ ჩემი კოლეგა ამბობს, არა რუსეთმა დაიწყო ომი, მაგრამ მაინც
სტუდამომის თავიდან არიდება შეიძლებოდა. არა 2008 წლის 8 აგვისტოს, არამედ 2006 წლის 7 წლის აგვისტოებში. მე ყოველ შემთხვევაში შემიძლია გითხრათ, რომ შანსი ამისი ნამდვილად იყო. არ იყო საჭირო 2005 წელს ჯერემის თქმა, რომ თვალებში რომ ჩავხედე პუტინს, იქ დავინახე მე ასეთი და გასაოცარი ადამიანი და ორი დღის მერე საფრანგეთში აბსოლუტურად სხვა საწინააღმდეგო განცხადების გაკეთება. და საერთოდ პატარა ქვეყნის ფუნქცია და როლი გამოიხატება იმაში, რომ სიტუაციას უფრო მათ ჩაწდეს, უფრო კარგად გაიგოს, გაიაზროს რა ტიპის რისკები და ხიფათი ემუქრება და შემდეგ გადადგას მოზომილი და გააზრებული ნაბიჯი. შეიძლება რისკიანი ნაბიჯიც იყოს, შეიძლება თავხედური ნაბიჯიც იყოს, მაგრამ გააზრებული უნდა იყოს და რა ემოციებზე დაფუძნებული. ჩვენი პოლიტიკა ამით საზრდოობს. 25 წელია უკვე ექსპერიმენტულ მდგომარეობაში ვარ და ხშირ შემთხვევაში ემოცია ჭარბობს, ვიდრე საღიაზრი და გასაკვირველია ბრძნული აზრზე ხო აღარ ამაკლაპარაკი. სიბრძნე საერთოდ ქართული პოლიტიკის სერიოზული დეფიციტია, რომელსაც პერსპექტივა, ესეთი ხანგრძლივი პერსპექტივა აქვს ამ დეფიციტს. ხო, რა შეეხება გალფი და კეზერაშვილი, 22 ორგანიზაცია, მარტო გალფი კი არა, გალფი მე მგონი უკვე აღარ არის, ესე ვთქვათ, კეზერაშვილის, მაგრამ 22 სხვადასხვა მსხვილი და მწვრილი ორგანიზაცია, რომელსგანაც კეზერაშვილის ფული მისდის. კეზერაშვილის ეს ჯიბეში იდეს ფულს თო ნაციონალურ მოძრაობას ახმარს, ეს მეორე საკითხია, მაგრამ 22 ეს ორგანიზაციები ზოგი მსხვილია მართლა და ზოგი წვრილია, ესეთი რომელი მაგალითად თქვა საოფისე ფართი, ხო? აი მაგალითად ტაბიძის გალაქტიონ ტაბიძის ქუჩაზე დგას ცხენვალი შენობა, პატარა კოხტა, მაგრამ საოფისე ფართი. აი იქიდანაც. ასე რომ ეს ესეთი ტენდენცია არსებობს ასეთი და რა უნდა გითხრათ ახლა ამაზე? ეს მე თუ ვიცი, აქ არის ის ვისაც ეკუთვნის ეს ამბავი. ხო იცის რომ ეს ყველაფერი უკანონოდ არის ნაშოვნი, იმიტომ რომ პროცესის ქონება გაიფორმა, კეზერაშვილი იყო ან საგადასახადოს ხელმძღვანელი იყო, ან თავდაცვის მინისტრი იყო და პრინციპში საჯარო სამსახურში იყო მუდმივად. წარმოული ქონების ხარჯზე ხდებოდა ეს ყველაფერი, მაგრამ ნუ აი ვერაფერს ვერ მოხერხდა იმ დაპირების შესრულება, რომელსაც არაერთხელ მითქვამს ამეთერი და კიდე ახლა გავიმეორებ სხვებთან ერთად მეც ვიძლებოდი, ანუ სამართლიანობის აღდგენა და ხალხისთვის წარმოულის დაბრუნება. ეს ხდება, ეს ხდება ფრაგმენტულად, წვალებით, ათასი წინაღობა უნდა გადალახო კაცმა, რომ ამას მიაღწია. ასე ეს ამბავე, ჯერ ბატონო. გისმენთ კიდევ ერთი ზარია? ის ბატონო მამუკა. ია. ორ საკითხს მინდა შევეხო. შეეხეთ. აგერ გუშინ ოლიმპიადა გაიხსნა საქართველოსში ახალგაზრდა. ია. მოგესწენებათ კოსოვო როგორც ასეთი ცალკეულ სახელმწიფოთ არის წარმოდგენილი ამ ოლიმპიადაზე. ია. მოგეხსენებათ, რომ კოსოვო ეს იყო თავის დროზე როიწყიან სერბეთის გული, რომელიც მერე განვითარებული მოვლენების გამო როგორ წარმოიქმნა ცალკე სახელმწიფოდ და მას როგორი ლიდერი ყავდა ახალგაზრდა ჰაშიმ ტაჩი და მას რას ეძახდნენ და რითი საქმიანობდა, დარწმუნებული ვარ ჩემზე ნაკლები არ გეცოდინებათ. მომავალში ხო არ იქნება ეს ფაქტი, რომ აგერ კოსოვო დამოუკიდებელ სახელმწიფოდ აღიარებული უკვე ოლიმპიადებზე ერთვება რაიმე ცუდად კავშირში იგივე აფხაზეთთან და სამაჩაბლოსთან დაკავშირებით. და მეორე საკითხი, მოგეხსენებათ, ირანისთვის ძალიან გამარტივებული და მოხსნილი სანქციები ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლების მხრიდან. მე როგორც ვაკვირდები მოვლენებს, საღად მოაზროვნე ხალხი ამერიკაში ცდილობს ახლა, რომ როგორმე კონგრესის მეშვეობით დაბლოკოს ეს ირანისთვის ანთებული როიტყვიან მწვანე შუქი და აი მოახლოებულ ტერორიზმის საფრთხესთან, რომელიც უკვე როიტყვიან არც თუ ისე შორსაა ჩვენი საზღვრებიდან, რაიმე საშიშროებას თუ წარმოადგენს ირანის მხრიდან, იმიტომ რომ როგორც ვიცი, იქ ირანში ძალიან ბევრ რაღაც ისეთ ტერორისტულ ორგანიზაციას როიტყვიან, იგივე რაღაც პოლიცია, კიდე რაღაც დაჯგუფება, რაღაც ამინისტირებულები გახდნენ ისინი და რამდენად გაეხსნებათ ხელფეხი და რამდენად უწყობს აი ამ მოვლენებს ჩვენი სახელმწიფო ფეხს, იგივე სამხედრო დოქტრინის შეცვლით ან ნუ მიდგომები თუ იცვლება აი ამ გამოწვევებთან მიმართებაში. დიდი მადლობა. რა შეეხება კოსოვოს? გასაგურველია კოსოვოს გამოჩენა საქართველოში ამ ოლიმპიურ ახალგაზრდულ ოლიმპიადაზე ბევრჯერ დაგხვდება წინ. თუმცა ის ვინც ამას წინ დაგვეხვედრებს, არანაირი სამართლებრივი საფუძველი არ ექნება.
როგორც მაგრამ როგორ გვიმეორებ ეს დაქვთება წინ ისევე როგორც დაქვთა მას შემდეგ რაც კოსოვოს დამოუკიდებლობა და დასავლეთმა აღიარა, მსოფლიოს პირველმა ქვეყანამ აღიარა და ეს პრეცედენტად გამოიყენა რუსეთმა აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის აღიარებისათვის. Ну, это შეიძლება იყოს პარაკოთ იმაზე რომ 2008 წლის 8 აგვისტო რო არ ყოფილიყო არ იქნებოდა ეს აღიარება, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება. რუსეთი მუდმივად აპელირებს კოსოვოს პრეცედენტზე. ახლა საქართველოს უნდა ჩამოეშვა თუ არა კოსოვოს დელეგაცია. ძალიან რთული იქნებოდა მისი ბლოკირება, იმიტომ რომ საქართველოს არის საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის წევრი, კოსოვოს არის იგივე ორგანიზაციის წევრი, საქართველოს არ ჰქონდა უფლება ვინმე რომელიმე წევრზე თქვას უარი, მაგალითად ახლა ევროპულ თამაშებზე წარმოედგინეთ, რომ ბაქოში სომხეთის დელეგაცია ვერ ჩასულიყო. გამორიცხული იყო ეს ამბავი, მაშინ ამ თამაშები ჩაიშლებოდა, აზერბაიჯანს დაეწესებოდა სანქციები, ისევე დაეწესებოდა საქართველოსაც. საქართველოსაც დაეკისრებოდა ეს ჯარიმა. ასე რომ აქ არის ორ წეშუა არის მოხვდით. ერთის მხრივ ეს ჩვენ კი არა უფრო დიდი, ბევრად უფრო დიდი ქვეყანა და გავლენიანი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ქვეყანა ჩინეთი იძულებულია შეურიგდეს ტაივანის მონაწილეობას რიგ სპორტულ ღონისძიებებზე და სხვაშორის ოლიმპიურ თამაშებზე გამოსულა ტაივანის გუნდი მართალია ოლიმპიური კომიტეტის დროშის ქვეშ, მაგრამ მაინც. ასე რომ ეს არის მსოფლიო პრობლემა ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ჩვენ მაინც დაგვაქვეყნებს რუსეთი ამას წინ არაერთხელ და არაორჯერ ვიტყვის რომ თუ იქ შეიძლება და იმათი ჩასვლა, ამათი ჩასვლა რატო არ შეიძლება. ნუ ჩვენ შეგვიპასუხებთ ამაზე რომ ეს არის საერთაშორისო სამართლის სუბიექტი კოსოვო, სამწუხარო სხვადასხვა ხაზი უნდა გაუსვა ამას, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ სერბების შეერაღებული რაზმები იქ საერთაშორისო სამართლის თვალსაზრისით უკანონოდ იქცეოდნენ, მაინც სერბების სერბეთის მიმართ ეს არის სერიოზულად სერიოზულად დიდი უსამართლობა, ისევე როგორც დღეს ამ პრობლემის წინაშე დგას მაკედონია. ხო და ასე რომ აი ესეთი რამ არის. მედალს ვიმეორებ ორი მხარე აქვს. ამ შემთხვევაში ერთის მხრივ ჩვენ აგძალვა ამათი არ შეგვეძლო, ამათი ჩამოსვლის აქ არ შეგვეძლო, მეორის მხრივ გასაკვირველია წინ დაგვაყვადრებენ აუცილებლად. რაც შეეხება ირანის თან დაკავშირებულ სანქციებს აბსოლუტური სწორი ბრძანდებით ძალიან სერიოზული პოლიტიკოსთა ჯგუფის კონგრესმენების მეშვეობით ცდილობს ობამას გადაწყვეტილება დაბლოკონ და სხვადასხვა დღეს ლაპარაკი იმაზეც არის ამერიკის შეერთებულ შტატების რიგ პოლიტიკურ წრეებში, როდის მოხშორდება ეს კაცი, რომელმაც ამერიკის ინტერესები შეწირა წუთიერ წარმატებას, რადგან ისინი თვლიან, რომ ეს ობამას ამნაბიჯით მათ გაანაწყენეს თავისი მოკავშირეები არაბულ სამყაროში და ვერ მოიგეს ვერაფერი, იმიტომ რომ ირანი და ესე იგი სანქციებს მიღმა დარჩენილი ირანი, ეს არის უკვე ესეთი ზესახელმწიფოს, უბრალოდ რეგიონალური ლიდერის პრეტენზიებით იქნება ეს სახელმწიფო და ძალიან სერიოზული სამომავლო შედეგებით ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკისთვის წინა აზიაში. Ну, აი რა გითხრათ, აი ესეთი სიტუაცია დღეს და მე ვიცი რამოდენიმე ქვეყნის ელჩი ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი რამოდენიმე ქვეყანაში, წინა აზიურ ქვეყნებში, რომლებიც ძალიან უხეშად მოიხსენიებენ ნახევრად ოფიციალურ შეხვედრებზეც კი თავის ქვეყნის პრეზიდენტს. ხო, აი ესეთი ვითარება ირანთან დაკავშირებით, თუმცა უნდა ითქვას, რომ ხო, რაც შეეხება ხიფათ ჩვენთვის, არა, ჩვენ საქართველოსთვის ხიფათი პირდაპირ არ ჩანს. არავითარ არის ესეთი განსაკუთრებული ტერორისტული ორგანიზაცია ირანში არ არის, ეს არის ფუნდამენტალისტური ორგანიზაციები. ირანის ოფიციალური პოლიტიკა დაფუძნებული ისლამზე, შიიტური მიმართულების ისლამზე. მოგესენებათ ის ქვეყანას, რომელსაც ყავს პრეზიდენტი და ყავს უმაღლესი ესე ვთქვათ ორგანო პარლამენტი, მიუხედავად ამისა მაინც მართავს რელიგიური ლიდერი და აქედან გამომდინარე ესე ვთქვათ გარკვეული პრობლემები არსებობს მოლემრივია, მაგრამ ირანული პოლიტიკა არის ბევრად უფრო გააზრებული სხვადასხვა ხაზგასმით მინდა თქვა, ვიდრე ზოგიერთი ჩვენი მეზობლის თუ მეგობრის პოლიტიკა. ირანი ნაბიჯ-ნაბიჯ მიდიოდა ამ მდგომარეობის შეცვლისაკენ და ნაბიჯ-ნაბიჯ ახდენდა თავისი ეკონომიკური პოტენციალის აკუმულირებას. ნელ-ნელა დახვეწას მორგება სიტუაციისთვის. ირანმა ბევრი გადაიტანა და ბევრის გადამტანია, იმიტომ რომ ირანის ხელისუფლება მოახერხა საზოგადოების კონსოლიდირება. იქ საზოგადოების გადამწყვეტი ნაწილი ერთად ერთმოსულად არის შეკრული იმ გამოწვევების წინაშე, რომელიც ქვეყნის წინაშე დგას.
იმ გამწვევის წინააღმდეგ, რომელიც ქვეყნის წინაშე დგას. ეხლა ირანის თემა დღეს არ აგვაქვს ჩვენ განხილვისაგანი, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ დღეს ირანი ყველაზე უფრო მოქნილად და გააზრებულად ირჩება რეგიონში სახვალიო დღისათვის. საქართველოს პირდაპირ არაფერი არ ემუქრება, მაგრამ ჯობს გემუქრებოდეს, ვიდრე იგნორირებული იყოს საერთოდ ყველანაირი პროცესებიდან სამწუხარო. ეს ასე, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 2008 წლამდე ჩვენ ვიყავით მონაწილე პოლიტიკურ პროცესებში, დღეს ვართ მაყურებელი. აი ესეთი რა მხდება ჩვენ თავს. და ისე რა შეიძლება ხიფათს, ხიფათი საქართველოს ტერიტორიაზე პრაქტიკულად არის უკვე ისლამური ხალიფატის ასე ვთქვათ წევრები, ვირტუალური, რეალური ეს ხალხი აქ არის და საქართველოს მოქალაქეები ამაში მონაწილეობენ. აი ეს არის ასე ვთქვათ სენი, რომელიც ლიკვიდაციაზე უნდა იმუშაოს აქტიურად, უნდა იმუშაოს აქტიურად სახელმწიფო. გისმენთ კიდევ არის მსმენელი? ალო. დიახ. ბატონო მამკა, გამარჯობათ. გამარჯობა. აი ბოდიშს გიხდით, ეხა ისე თემაზე უნდა გელაპარაკოთ, მაგრამ თქვენი გულის ხმირების იმედებაც რომ მომისმენთ. აბა გისმენთ. აღშფოთებული ვარ, მთელი დღე ყველა ტელევიზია. ეს იგი დილიდან ლაპარაკობს იმაზე, რომ აი პრეზიდენტი არ მოვიდა იმაზე გახსნაზე, აი იქ დროშა უკუღმა ჩამოკიდეს, აი იქ ცეცხლი გასა, იქ ის არაენთო. კარგი რა, ბოლოზე ბოლო შეიძლება ის დროშა რო უკუღმა დაიკიდა იმ ოლიმპიადაზე, ეგება სულ არ შეუმჩნევია ვიღაცას. ამაზე ხომ არ შეიძლება ამ ტელევიზიებმა მთელი დღე სულ ცუდი ილაპარაკო. კარგი ილაპარაკე, შემამაცხონებლო, კარგზე ილაპარაკე. საქართველოში ამისთანა საქმე გაკეთდა, ამისთანა რაღაცა მოხდა და რაღა იმას ეძებს, რომ იმ ცუდი და მეორე ეს ჩვენი პრეზიდენტი რა ვიცი, რა გაკეთდა, შარს ეძებს თუ რა არის, ვერ გავიგე, არ მოვიდა და ნუ მოვიდა, გაწო. ამაზე ვილაპარაკოთ მთელი. მაპატიე ბოდიშს გიხდით, რომ თქვენ. არა, თქვენაც მიხდით ბოდიშს, ძალიან გამიხარდა ქალბატონო რა თემაზე რომ დაიწყე. ეს საქმე მინდოდა აი ერთ-ერთ აღშფოთებული და რო დაგინახეთ რაღაცა შემეძლო აი ჩემი გულის წყობა. ესე იგი აღშფოთებული ვარ დღეს მთელი დღე ტელევიზიები მარტო, ბატონო მამუკა, აი გთხოვ თქვენი აზრი მითხრათ. რა უნდა გითხრათ ქალბატონო, ხო ხედავთ არ შევეხი ამ თემას, იმიტომ რომ როგორ არ მაინტერესებს მართალი გითხრათ, ვინ მივიდა და ვინ არ მივიდა. იმ გონიზებაზე ვერ წარმოვიდგენთ, იმიტომ რომ ეს თვითონ ღონისძიება რასაკვირველია ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. კულტურული პროგრამა იყო გაკეთებული ბწკინვალედ მევთვლი, თავისთავად მნიშვნელოვანი ამბავი ხდება. რასაკვირველია, სულმანი დარღვევები არ უნდა იყოს, როშა არ უნდა ეკიდოს უკუღმა იქ ცეცხლის გაჩენა, მან კი არა ტაუერს გაუჭდა ცეცხლი და ასე ვთქვათ ამის განსაზღვრა წინასწარ არ შეიძლებოდა, მაგრამ ну разве მეტი ყურადღება კი მართებდა ახლა გერმანიის დროშა ეკიდა იქ ერთ-ერთ შეხვედრაზე, ოფიციალურ შეხვედრაზე თავდაცვის სამინისტროში უკუმა. ესე წამის დაშვება არ შეიძლება, იმიტომ რომ იმ ხალხს ბუნებრივია ასე თქვა შეურაცხყოფილად ზნობენ ისინი თავს, ხო, ვინც მოდის ამ ქვეყნის წარმომადგენელი. ასე რომ სუმცირო ყურადღებაა და მეტი, მაგრამ რაც გაკეთდა მართალი გითხრათ, მე არ მეგონდა თუ ამდენი ორგანიზების თავი ქონდა ზოგიერთს, ვისაც ქონდა დავალებული. ძალიან კარგი, მე ვთვლი რომ საქართველოს თემა კიდევ ერთხელ გახდა აქტუალური კარგი თვალსაზრისით. ის ვიღაცამ შეამჩნია, ვიღაცამ არ შეამჩნია, მაგრამ თავი და თავი ის არის, რომ ესეთი გონიზება ჩვენ ქვეყანაში პირველად შედგა და სხვადასხვაგვარად კარგად დაიწყო. აი ეს არის და მე მინდა ყველას მიულოცო სხვადასხვაგვარად იმ სპორტსმენებს, ახალგაზრდებს, რომელსაც ამხელა ღონისძიებაში უწევთ მონაწილეობის მიღება, თან თავი სამშობლოში ქართველებს გულისხმობ, პირველ რიგში საქართველოს მოქალაქეებს გულისხმობ პირველ რიგში. ძალიან კარგი რამეა და ალბათ გვენიცით და მე მიხარია, რომ ესეთი ღონისძიება საქართველოს ჩატარდა. დროშა მოევლება, პრეზიდენტის მოვა და ეს ღონისძიება შეიძლება ამ ტიპის საქართველოს კარგი ხანს აღარ იყოს. აი ეს აბა გისმენთ. მოგესალმებით ბატონო მამუკა, თქვენთან მაქვს აი ორი შეკითხვა. გისმენთ. ერთი შეკითხვა არის ასეთი. ჩვენ რეგიონში ვიმყოფებით ასე ვთქვათ კონფლიქტურ სიტუაციაში. თბილისში არის ICCN და სხვა ცენტრები, რომლებიც კონფლიქტოლოგიის საკითხებს სწავლობენ, ანალიზს უკეთებენ და ასევე ტრენინგებს ატარებენ. პირველი ჩემი შეკითხვა შემდგომში მდგომარეობს. ხდება თუ არა სახელმწიფო მოხელეების მომზადება ამ იმართულებით, რომ მათ შეძლონ მოლაპარაკებებში უფრო აკადემიური მონაწილეობის მიღება, თავისი ანალიზი და მთელი აი ამ სპექტრით, ეს ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. შემდეგ მეორე შეკითხვა კიდევ ასეთი მაქვს. თქვენ ახლა ვძანეთ, რომ ირანის ერთ-ერთი სიძლიერის ერთ-ერთი კომპონენტი ეს არის ერის კონსოლიდაცია.
თქვენ როგორ მიგაჩნიათ, მიზანდასახულად ხდება თუ არა ბოლო 25 წლის განმავლობაში სხვადასხვა მიმართულებით საქართველოში საზოგადოებრივი დაპირისპირების, აი ესე იგი ჩანერგვა იმისათვის, რომ აზრის კონსოლიდაცია ვერ მოხდეს და ვერც აზრის განვითარება სიტუაციებთან მიმართებაში. რადგანაც აი ესეთი შეკითხვა მას კიდე ალბათ ეს მესამეა, ალბათ აი ამ საზოგადოების აი ესეთი დაყოფა და თვითო კაცება ხელს უწყობს სწორედ იმას, რომ თვითონ საპარლამენტო არჩევნებში იქნება თუ ადგილობრივ არჩევნებში მოდიან სწორედ ის ადამიანები, რომელიც არა საზოგადოების მხარდაჭერით სარგებლობენ, არა საზოგადოებაში ავტორიტეტისა და აღიარების ბით სარგებლობენ, არამედ აბსოლუტურად არიან ასე ვთქვათ შემთხვევითი ადამიანები. მესმის, მადლობთ. კარგი, აბა მითხარით, კიდევ ერთ შეკითხვა ყოფილა. ისმენთ? გამარჯობათ, მოგესალმებით ბატონო ვონკა. გამარჯოს. პირველში მე გეთანხმებით ირანთან დაკავშირებით. მე ჩემო დავამატებდი, რომ ეს ორი ქვეყანა, რომელსაც არც ჩინეს და არც ირანს ჩვენთან არც ტერიტორიულ პრეტენზიები არ აქვს და მათი ინტერესები არის ეკონომიური და ეს მე მგონი ორი საიმედო მოკავშირე უნდა იყოს ჩემი აზრით მომავალში. რაც შეეხება შეკითხვებს, აი დედთან დაკავშირებით იყო პრობლემები ამავე დროს. რატო არ ხდება მაგალითად, აი არსებობენ ექსპერტები, რომლებსაც აქვს პრეტენზიები სენექტთან და დათვლის პროცესში და სხვადასხვა მიმართულებით, რომ არასწორად ითვლება და ასე შემდეგ. რატო არ ხდება არც ერთ მედიაში ამ ექსპერტების ერთ მხარეს დაჯდომა და მეორე მხარეს ამ სენექტის დაჯდომა და ბოლო-ბოლო საბუთებით ესე იგი პარეკრობა, რომ ჩვენ ვიცოდით სინამდვილე სად არის. და ერთი შეკითხვა ბოლოს, გამოძიება ომთან დაკავშირებით, სასიამოვნოები გამოდიან და ყველა-ყველგან და ყველაფერში ქუაზვასავლიან ამ პატრიოტობასთან დაკავშირებით პირველ რიგში, რომ ესე იგი ყველა თავის ადგილზე დადგეს. რატო არ ხდება ეს გამოძიება და რა შეიძლება გამოძიება ჩვენ შევძლოთ და იყოს ხელის ჩვენ ქვეყანას არაფერი შეეშალოს? და რა, თქვათ, ეს მოკლედ თუ შეიძლება, რომ ხარ იმალო. კარგი, ეხლა ჩემთან ბატონი მერაბია უკვე სტუდიაში, მაგრამ მე მაინც პასუხი უნდა გავცეს ყველა ამ კითხვას. მერაბ მეტრებს გულისხმობუნებრივია. აი პირველი ქალბატონის შეკითხვას უპასუხებ და მე მეტი ზარი აღარ შემოუშვათ. ეს არის სახელმწიფო მოხელების მომზადება ხდება თუ არა სპეციალური პროგრამით იმისთვის, რომ მათ კონფლიქტურ სიტუაციაში, ასე ვთქვათ, კონფლიქტების მოგვარების საქმეში მიიღონ უფრო მეტი მონაწილეობა. მე ვიცი მაგალითად, რომ თვითონ სამინისტროს წიაღში ხდება მომავალი სახელმწიფო მოხელების მომზადება, ტრენინგი, აი სტუდენტებს და უბრალოდ უმაღლეს დამთავრებული ადამიანების, რომელსაც დამთავრებული აქვს მაგისტრატურა, აი მათი ასე ვთქვათ პრაქტიკას გადიან იქ, აი ესე ვიცი ამ დონეზე. მეც ვერაფერს ვერ მოგახსენებ, თუმცა მე უნდა გითხრათ, რომ მე რამოდენიმეჯერ საჯარო ლექცია ჩამიტარებია მოხელეებისთვის და ჟურნალისტების, რო გითხრათ, რომ გადასარევი რეზულტატი მქონდა, ნამდვილად არა, იმიტომ რომ ეს ერთი ორი ლექცია ამ საქმეს არ შველის. ეხლა რაც შეეხება მთავარ თემას, საზოგადოების დაპირისპირების გაღვევა ხდება თუ არა შეკნებულად? ხდება შეკნებულად, ჩემო ბატონო. რასაც აკეთებს სამივე ნაციონალური არხი საქართველოში, მე მაგალითად ის თვლი, რომ ჟურნალისტიკა არ არის. ჩამოთვლი რუსთავი ორი, იმედი და პირველი არხი. ის რაც ხდება დიდ ნაწილში გასაკურველია, განსაკუთრებით ეგეწოდებულ პრაიმ ტაიმში, ეს არ არის ჟურნალისტიკა. ეს არის, ნუ რა ვიცი ახლა, ყვითელი პრესა, რაღაც ის, ნუ ყვითელ პრესაში არის ჟურნალისტიკა ბუნებრივია. მოკლედ, ქართული ტელესივრცე დღეს აგებულია სკანდალზე და სკანდალი თავისთავად გულისხმობს ორ დაპირისპირებულ მხარეს, ხანდახან სამს და ზოგიერთ შემთხვევაში 400. ხო და აი ამ დაპირისპირებას ახლა იქ ვის ქალიშვილობის ამბოს გადაყვა გუშინ ქართული საზოგადოება და გუშინ წინიყვეს აღარ მასოს, მანამდე კიდე რაღაც ისულელეს და ასე გრძელდება. და მე ვუწავ შენ კითხვას, რომ მეგეუბნები სხვანაირი გადაცემა არ არის რეიტინგული. მე მაგალითად მიმაჩნია, რომ საზოგადოების ყველაფერი გაკეთდა იმის დროს, საზოგადოების განათლებისა და კულტურის დონე დაძეულიყო დაბლა, რომ აი ამ ტიპის გადაცემები ყოფილიყო ასე ვთქვათ პოპულარული და რეიტინგული.
ხო, ეხლა მოკლედ უკვე ისეთ საქმე იქამდე მივიდა რომ ჩემ პროდიუსერი მთხოვს რომ გავჭერდე, იმიტომ რომ ბატონი მერაბის წარდგენა. ხო, ბატონი მერე ვერ ვასწრებთ უკვე და რა ვიცი თუ მოასწრე მერე გეტყვით ირანთან და ჩინეთთან დაკავდა სემექთან დაკავშირებით. ადნომერა ისმენ დავა შემოკარგოთ თქვენ დღეს როგორც ყოველთვის ჩვენი გადაცემის მერე გეწყობათ გადაცემა და რაზე გექნებათ საუბარი. მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ პრეზიდენტის მხრიდან ბობოხიძის მიშეწარლებაზე, ამათს გახსოვთ ნებათა ხელა მოყვა არა მარტო საზოგადოებაში, არამედ თავრობაშიც და გვაინტერესებს ამაზე რას ფიქრობს, როგორ აფასებს ამ ყველაფერს ჩვენი მაყურებელი. გაიგენეთ სულ მაშინ მე დამჭა ერთი რამე წუთი დამჭა მიკარნახეთ. აი ვერ მოვასწარი სემეგზე ლაპარაკი, თორე კაი იქნებოდა. კაი, მოკლედ დღეს ამით ამთავრებს და საერთოდ უნდა გითხრათ, რომ სექტემბრამდე გემშვიდობებით. ძალიან გული მწყდება, მაგრამ ფორმატი ასეთია ჩვენი ტელევიზიის და რადიოს. კარგად ზანდებოდეთ. კეთილ დასვენებას გისურვებთ.